მოგყვებით. დღეს მსურს გამოვეხმაურო საქართველოს ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვან თარიღს. ზუსტად 100 წლის წინ, 1921 წლის 11 თებერვალს საბჭოთა რუსეთი დამოუკიდებელ დემოკრატიულ და საერთაშორისო აღიარებულ საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას ხუთი სხვადასხვა მიმართულებიდან დაესხა თავს. დღევანდელი დღე, რომელმაც შეცვალა მეოცე საუკუნე მთლიანად საქართველოსთვის, უნდა ფართოდ აღინიშნებოდეს. უნდა ყოველდღე იმართებოდეს ღონისძიებები დღეიდან 25 თებერვლის ჩათვლით, რომელიც არის, რა თქმა უნდა, საქართველოს საბჭოთა ოკუპაციის დღე. იმდენად გარდამტეხი მნიშვნელობა ჰქონდა ამ მოვლენას საქართველოსთვის. ამ დღეს დაიწყო საბჭოთა რუსეთის სამხედრო აგრესია დამოუკიდებელი საქართველოს წინააღმდეგ, რომელიც იოსებ სტალინის ინიციატივით დაჩქარდა. ამავე დროს დღევანდელი დღე არის შესაძლებლობა, რომ საზოგადოებას წარუდგინოთ დაზუსტებული რუკა, თუ რა საზღვრებში, რა საზღვრები ჰქონდა, რა საზღვრებზე ვრცელდებოდა საქართველოს დემოკრატიულად არჩეული მთავრობის, რომელიც ამ შენობაში მუშაობდა, იურისდიქცია, ეფექტური კონტროლი 1921 წლის 10-11 თებერვლისთვის. ეს არის დაზუსტებული რუკა, რომელიც პირველად წარსდგება საზოგადოების წინაშე. ეს რუკა გვაჩვენებს იმ ტერიტორიებს, რომლებიც საქართველოს ოკუპაციის შემდეგ საბჭოთა საოკუპაციო რეჟიმის და იოსებ სტალინის პირადი ინიციატივით გადაეცათ საქართველოს მეზობლებს საქართველოს დასასჯელად. ეს ტერიტორიებია, რა თქმა უნდა, ართვინი და არდაღანი, რომელიც გადაეცა თურქეთს. ეს ტერიტორიაა ლორეს პროვინცია, რომელზეც ომის დაწყების მომენტში ვრცელდებოდა საქართველოს იურისდიქცია და გადაეცა სომხეთს. ეს ტერიტორიაა სადავო ზაქათალას ოლქი, რომელიც 1920 წლის 7 მაისის რუსეთ-საქართველოს ხელშეკრულებით მიეკუთვნა საქართველოს, მაგრამ სადავო იყო და ასევე გადაეცა აზერბაიჯანს. ეს ტერიტორიებია ივრისპირეთი და ეს ტერიტორია, რა თქმა უნდა, ყარაიას ველი, რომელიც დავით გარეჯის კომპლექსის მცირე ნაწილთან ერთად გადაეცა იოსებ სტალინის ინიციატივით აზერბაიჯანს. რა თქმა უნდა, საქართველოს ყველა მთავრობა 1991 წლის შემდეგ ცდილობდა დავით გარეჯის კომპლექსის ამ მცირე ნაწილის გაცვლას აზერბაიჯანისთვის სხვა ტერიტორიაში, რის გამოც სწორედაც ეს ტერიტორია ჯერ ეს საზღვარი არ არის შეთანხმებული. ამავე დროს ქართული ოცნება ბოროტად სარგებლობს იმითი, რომ საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური ფაქტი, რომ საბჭოთა კავშირში შემავალმა ყველა რესპუბლიკა, საქართველომ კი არა მხოლოდ, ესტონეთიდან დაწყებული ტაჯიკეთით დამთავრებული უკლებლივ ყველა რესპუბლიკამ დამოუკიდებლობა გამოაცხადა 1991 წლის მდგომარეობით, რა საზღვრებიც იყო საბჭოთა ადმინისტრაციული საზღვრები, აი სწორედ იმ საზღვრებში. ეს შავით თეთრზე წერია ჰელსინკის აქტზე მინიშნებით 1991 წლის 9 აპრილს პრეზიდენტ გამსახურდიას მიერ გამოცხადებულ დამოუკიდებლობის აღდგენის აქტში. სწორედ ამიტომ საქართველოს ტერიტორიული პრეტენზიები, რა თქმა უნდა, არც ერთი მეზობლისთვის არ წარუყენებია და სწორედ ამიტომ დავით გარეჯის კომპლექსის ის მცირე ნაწილი სტალინის აი ამ მახინჯი მემკვიდრეობის გამო აღმოჩნდა ჩვენი მეზობლის და პატრიორის ტერიტორიაზე, მაგრამ ეს ტერიტორია არ არის შეთანხმებული და ცდილობდა ყველა მთავრობა აზერბაიჯანისთვის ამ მონაკვეთის გაცვლას. მაგრამ რა თქმა უნდა, ისიც კანონზომიერია, რომ დღევანდელ დღეს ქართული ოცნება არ აღნიშნავს. ისიც კანონზომიერია, რომ ქართული ოცნება არ საუბრობს იმაზე, როგორც კომუნისტური პარტიის პოლიტიკური მემკვიდრე. ქართული ოცნება არ საუბრობს იმაზე, ვინ ჩამოაჭრა ეს ტერიტორიები საქართველოს. მათი მართველობის პირობებში საქართველოში დაიდგა სტალინის 8 ძეგლი და ქართული ოცნება მთელი ენთუზიაზმით მონაწილეობს ჰიბრიდული ომის ამ ფსიქოლოგიურ ოპერაციაში ჩვენი საზოგადოების და სამშობლოს წინააღმდეგ, რომლის მიზანიც არის საზოგადოების გახლეჩა პატრიოტულ საკითხზე, რომლის მიზანიც არის ყურადღების გადატანა რუსული ოკუპაციიდან სხვა საკითხზე, რომლის მიზანიც არის ურთიერთობების გაფუჭება ჩვენს მეზობელთან, აზერბაიჯანთან, და რომლის მიზანიც არის პროდასალური პოლიტიკური აქტორების დისკრედიტაცია. ასე რომ, დღევანდელი დღე არის კარგი შესაძლებლობა გავიხსენოთ, რა მოხდა 100 წლის წინ, რაოდენ დიდი მნიშვნელობის მოვლენა
დაიწყო ტრაგიკული მოვლენა და რა თქმა უნდა დღევანდელ კონტექსტში დავინახოთ ეს მოვლენები. დიდი მადლობა.